საღამოშიდობისა. ძალიან საინტერესო პერიოდში მოგვიწია ცხოვრება. ჩინელები კი ამბობენ, რომ ეს გარდაქმნების პერიოდი საშინელია და ერიდეთო, მაგრამ ჩვენ ეს გარდაქმნების პერიოდში ვართ და უკვე 30 წელიწადია გარდავიქმნებით, მაგრამ კიდე ვერ გარდავიქმნით. ისე რომ თვითონაც კმაყოფილი ვიყოთ და ქვეყანას ჰქონდეს ნორმალური. ძალიან ბევრი მოვლენა მოხდა აი ამ დღეებში. აი ამ კანონის მიღებამ ააფორია ქართ საზოგადოება, აი ამ მიტინგებმა დააპირისპირა ერთმანეთს საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფები და დღესაც გრძელდება ეს ვაქხანალია. მე ვიყავი 11 მაისს იმ მიტინგზე შვილებთან ერთად და ამან გამოიწვია რაღაც გარკვეული გაუგებრობა ჩემს მეგობრებს შორის. გაუკვირდათ, რატომ ვიყავი მე იქ. საქმე იმაშია, რომ მეცნიერთა კონგრესი, რომელსაც მე წარმოვადგენ, მისი ერთ-ერთი მთავარი პოსტულატი არის არა უცხოეთიდან მართულ ხელისუფლებას. ესე იგი, საქართველო უნდა იმართებოდეს სხვებისგან დამოუკიდებლად, არც დასავლეთი არ უნდა ბატონობდეს და არც ჩრდილოეთი, არც აღმოსავლეთი და არც სამხრეთი. ეს რა თქმა უნდა არნიშნავს, რომ ჩვენ ვემიჯნებით ყველას, პირიქით ჩვენ ყველასთან გვინდა კარგი ურთიერთობა, მაგრამ იმისათვის, რომ კარგი ურთიერთობა დავამყაროთ, აი თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, რუსეთი, რომელიც აფინანსებს, აგზავნის თავის, ასე ვთქვათ, კაგებეს რამკიან აგენტს ჩვენთან, ის უკეთ დაიცავს რუსეთის წინაშე საქართველოს ინტერესებს. აი ამაშია საქმე. ან ის პოლიტიკური მოღვაწე, რომელიც წლების მანძილზე ფინანსირდება შეერთებული შტატებიდან ან ევროკავშირიდან, ის დაიცავს საქართველოს ინტერესებს აი ამ ქვეყნებთან ურთიერთობის დროს. რა თქმა უნდა, ვერ დაიცავს. ის იქნება მათი მონამორჩილი. ასე რომ ჩვენ მეცნიერებს ეს მკაფიოდ გვაქვს გამოკვეთილი, რომ ჩვენ გვჭირდება საქართველოს ინტერესების დამცველი, სხვებზე დამოუკიდებელი პოლიტიკური მოღვაწე. ვინ არის ეს, სხვა საკითხია, ჩვენ ვიცით ვინც არის და ვიცით რომ არის არა ერთი და ორი და ვიცით რომ ისინი გაცილებით უკეთესად მართავენ ქვეყანას, მაგრამ ჩვენ ამას ვერ ვაღწევთ, იმიტომ რომ ამ უცხოელებთან შეკრულები ხან ერთი ჯგუფი დასავლეთის ფავორიტი იმარჯვებს, ხან მეორე რუსეთის ფავორიტი იმარჯვებს. ახლა ჩვენ აი რა ვქნათ, როდესაც აი ასეთი კრიტიკული დრო დადგა, როდესაც მთელი დასავლეთი ჩვენ გადავიმტერეთ. ესე იგი, არ უნდა აღვდგეთ იმათ წინააღმდეგ, ვინც აი ასეთი რადიკალური ნაბიჯი გადადგა. ის რომ ჩვენ არც ერთი გვინდა და არც მეორე საუფროსოდ, ეს არნიშნავს, რომ რომელიმე ერთთან კატეგორიულად გაფუჭებულ საქმეს საქმის საშველად, ესე იგი, არ მივიღოთ მონაწილეობა. მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ გასაგებად ავხსენი, რატომ ვიყავი იქ მე. იმიტომ რომ როდესაც ფაქტიურად რუსეთთან ურთიერთობას ეწირება დასავლეთთან ურთიერთობა, ეს ჩემთვის მიუღებელია. ისე როგორც დასავლეთთან ურთიერთობას არ უნდა შევწიროთ რუსეთთან ურთიერთობა. მაგრამ მოდით ახლა ცოტა ისტორიაში გადავიდეთ. მე არა ვარ ისტორიკოსი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სკოლაში კარგად სწავლობდი და ისტორიასთან კარგად ვიყავი. თქვენ გახსოვთ სამეგრელოს ისტორია, როდესაც სპარსეთის
და ბიზანტიის ინტერესები დაუპირისპირდა ერთმანეთს აი იმ საქართველოს იმ ნაწილის, რომელსაც მაშინ ლაზიკა ერქვა თუ კოლხეთი ერქვა, ნუ საქართველოს ის დიდი ნაწილი იყო და როდესაც ესე იგი ჩვენმა მეფემ, მე მგონი გუბაზი იყო მაშინ, ნუ მე მგონი თვითონაც აღიარა, რომ შეეშალა და შეეკრა სპარსელებს, და გამოვიდა ბიზანტიის წინააღმდეგ. შემდეგ მოტვინა, რომ ეს შეცდომა იყო და უკან დაიხია და ისევ ბიზანტიასთან გააგრძელა კარგი ურთიერთობა. მაგრამ ბიზანტიის იმ მოხელეებმა, რომლებიც მართავდნენ ურთიერთობას საქართველოსთან, მათ რატომღაც მოინდომეს თავისი იმპერატორის საგან დამოუკიდებლად აი იმ გუბაზის მოშორება და მოწამლეს თუ მოკლეს, ნუ მოკლედ მოიშორეს ეს კაცი. მერე უკვე იმ იმპერატორმა ისინი დასაჯა სიკვდილით ამისათვის. ეს ძალიან მოკლედ ისტორია. აი ესეთი პერიოდია და საქართველომ იმ ნაწილმა, კოლხეთმა, სამეგრელომ უნდა გადაწყვიტოს ბოლოს და ბოლოს, ვის მიემხროს, ბიზანტიას თუ სპარსეთს. და ცნობილი ფაქტია, რომ იმ დიდ ყრილობაზე ჯერ ერთი ეს საქმე გაიტანეს სახალხო ყრილობაზე. წარმოიდგინეთ, მაშინ არ იყო ეს ელექტრონული საშუალებები და რაღაცები, მაგრამ ხალხს შეკრიბეს და ესე იგი ორატორები გამოდიოდნენ, ზოგი ერთ მხარეს იჭერდა, ზოგი მეორეს, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ორივე მხარეს ყავდა თავისი ფავორიტი, ორატორული ნიჭი და ალბათ ფაზისის აკადემია დამთავრებული, ეს ცნობილი ფარტაზი და აიეტი. აი ამ ორმა ადამიანმა ორი პოზიცია წარადგინა. ესე იგი როგორია, როდესაც გეუბნებიან, რომ აი ბიზანტი არის უარესი მტერი, ამან მეფე, საყვარელი მეფე, ძლიერი მეფე მოგვიკლა. და ამ დროს გამოდის ერთი ორატორი და ამტკიცებს, რომ კი, ეს ყველაფერი მოხდა, მაგრამ ჩვენ მაინც უნდა ვიყოთ ამ მხარეს, იმიტომ რომ ისინი უარესები არიან. აქ მთავარი რა არის? მთავარი არის ის, რომ სადღაც კულუარულად კი არ გადაწყდა ეს საკითხი. როგორც ახლა ეს ჩვენი პარლამენტარები ამბობენ, ერთმა კაცმა გადაწყვიტა, ყველა მხარი დაუჭირა და ხალხს არავინ არაფერს არ ეკითხება. გამოყავს ერთს 200,000, გამოყავს მეორეს 200,000, ცოტა მეტი, ცოტა ნაკლები და არის ესე იგი ჟაბაასი, რომ აი ის ჯობია თუ ეს ჯობია. აი იმ დროს ეს ორი ორატორი გამოვიდა და ხალხმა, რომელსაც დაუჯერა, ის გადაწყვეტილება იყო მიღებული. ეს რომელი საუკუნე იყო? მეხუთე, მეექვსე? შეიძლება მეშლება ახლა, მე დღეს არ ჩამიხედია ისტორიაში, ამას მახსოვრობით ყვები, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ მაშინ ხალხმა მოითაფირა, ჩვენ რა გჭირს დღეს? ჩვენ რა გჭირს დღეს? ესე იგი მშვიდად, წყნარად არ შეგვიძლია გამოვიყვანოთ, ვისაც ხელეწიფება ეს, აი თუნდაც ტელევიზიით, ერთ ტელევიზიაში გამოვიდეს იგივე მამუკა დინარაძე, პრემიერ-მინისტრი, აქედან ვინც მოისურვებს აი ამ ცნობილი პოლიტიკური მოღვაწეების წარმომადგენლები ან მეცნიერები და სახალხოდ ვისაუბროთ რა ჯობია და როგორ ჯობია. ამას ჩვენ არ ვაკეთებთ, ერთმანეთს ვაგინებთ, ვაღეზიანებთ და ესე იგი ტემპერატურას უმატებთ. საქმე ამით არ კეთდება. პირიქით, ესე იგი, საქმე ფუჭდება. ეს პირველი. ახლა ჩვენ როცა ვლაპარაკობთ აი რომელი, ბატონებო, კიდევ ერთხელ მინდა გაგახსენოთ, აი დღეს მოусმინე ყავლაშვილია თუ ყავლაშვილი, რა გვარია ის ახალი პარტიის წარმომადგენელი რო არის ყოფილი ფეხბურთელი. ახლა ჩვენ აი ამ კანონით არჩევნების შემდეგ გავანადგურებთ ნაციონალურ მოძრაობას როგორც პარტიას. Ну, იქ რაღაც სხვა სიტყვა ეხმარა, მაგრამ ესე იგი მკაცრად დავსჯით.
თითქოს და 12 წელი ამათ არ ეყოთ იმისათვის, რომ ამათ უამრავი დანაშაულებები აქვთ ჩადენილი, აი ეს გამოეკლიათ ყველაფერი და კანონიერად სასამართლოს მეშვეობით დაესაჯათ ესენი. ახლა ამბობს, რომ აი იმათ დასასჯელად, ესე იგი გვაბრიყვებენ. ეს ფეხბურთელი კაცი, ესე იგი, ამას გონია, რომ ესე იგი თვითონაა ჭკვიანი და ჩვენ ყველანი ესე იგი სულელები ვართ. ჩვენ ახლა ამას დავიჯერებთ, რომ ნაციონალების და იმაზე თამაშობს, რომ აი ჩვენ, აი მე მაგალითად არ მიყვარს ნაციონალები, რა თქმა უნდა, ვიცი რომ გასანადგურებელია, ესე იგი გასანადგურებელი კი არა, ნუ ესე იგი აუგზალო უნდა როგორც პოლიტიკურ პარტიას ფუნქციონირება, იმიტომ რომ ბევრი დანაშაულები აქვს ჩადენილი. და ახლა ეს ჩემი გულის მოგება უნდა ამით, რომ აი მე ეს კანონი იმიტომ შემოვიტანე და იმიტომ გავიტანე, რომ მე ესენი უნდა დავსაჯო. ჯოაქამდე რატო არ დასაჯე, თუ გინდოდა? და ჯერ ერთი ამ კანონით როგორ დასჯი? ეს ხო გაუგებარია. და ჩვენ ვამბობთ და ბევრი ამბობს, ხო, და ეს ხალხი და ახალგაზრდები იმიტომ გამოდიან, რომ ეს არის რუსული კანონი. რა თქმა უნდა, რუსული კანონია. რა თქმა უნდა, მე ორი გადაცემა მიუძღვენი ამას და ვიცი, რომ ის რუსული კანონია. ის მერვე პარაგრაფი, რომელიც ითვალისწინებს მონიტორინგს, იქ პირდაპირ აშკარად ჩანს, რომ ხელისუფლებას ნება ეძლევა ნებისმიერი ორგანიზაცია, რომელიც ღებულობს 20%-ზე მეტს, ესე იგი შევიდეს, დაულუქოს, შეაწყვეტინოს მუშაობა, გადასცეს პროკურატურას და სასამართლოს, და ასეთ სასამართლოში და პროკურატურაში ჩვენ რო გვაქვს, თქვენ კარგად იცით, რომ მთავრობა ყველანაირ თავის მოსაზრებას გაიტანს. აი ამიტომ არის, და ასეთი უკვე იყო რუსეთში და არის ახლა ეს რუსეთში, და ამიტომ არ არის იქ ოპოზიცია ფაქტიურად, არ გაახარებს არავის. ეს გვინდა? მე დიდხანს ვიცხოვრე რუსეთში. ასპირანტურა მოსკოვში დავამთავრე, დისერტაცია იქ დავიცავი, ყაზახეთში ატომური ეწოლების სამინისტროს ერთ-ერთ ობიექტში მუშაობდი დიდხანს და საბჭოთა კავშირის თითქმის ყველა რესპუბლიკაში, ყოველ შემთხვევაში შვიდში იყო ატომური ეწოლების ობიექტები და ყველგან არის დანერგილი რაღაც სისტემა, რომელიც მე დავამუშავე და იმას ვახშიჟვანიას სისტემა ქვია. ასე რომ მე ამ ობიექტებზე ხშირად ყოფილვარ, ბევრჯერ ყოფილვარ და ეს ობიექტები ყველანი, რა თქმა უნდა, იყო რუსულენოვანი, მიუხედავად იმისა, რომ ტაჯიკეთში იყო, უზბეკეთში იყო, ყაზახეთში იყო და ნუ უკრაინა და რუსეთი, რა თქმა უნდა, აი ამ რესპუბლიკებში და იყო პრიბალტიკის ერთ-ერთ ესტონეთში ერთი ობიექტი ასეთი. და იქ ყოფილვარ და მე ვიცი, რა ხალხია ესენი. არა ჩვეულებრივი კარგი ხალხია, რუსი ხალხი თვითონ ნამდვილად სამაგალითო ხალხია და მე არ ვფიქრობ, რომ ჩვენ მათთან უნდა ვიყოთ კონფრონტაციაში. მაგრამ ამავე დროს ჩვენ ვიცით, რომ რუსეთის პოლიტიკა მთელი აი ამ ბოლო 200-250 წლის მანძილზე ყოველ შემთხვევაში საქართველოს მიმართ ყოველთვის იყო არამეგობრული და ის არასოდეს არ ასრულებდა თავის მოვალეობას. ეს ერთი. მეორე, ახლანდელი ხელისუფალი ბატონი პუტინი, რომელიც აი ამ საუკუნის დასაწყისში მოვიდა, მან არაერთხელ და ორჯერ თქვა, რომ საბჭოთა კავშირის დანგრევა იყო მსოფლიო დონის კატასტროფა. ჩვენ ვიცით, რომ მან უსაყვედურა ვლადიმერ ილიჩ ლენინს იმისათვის, რომ მან ამ რესპუბლიკებს დამოუკიდებელი რესპუბლიკის წოდებები მიანიჭა და შეაქო სტალინი, რომ მას უნდოდა როგორც ავტონომიები ისე შემოეყანა. მაგრამ მერე ისევ საყვედური განაცხადა სტალინის მიმართ, როცა ლენინი გარდაიცვალა, რატომ არ შეასრულა ის, რაც მას უნდოდაო. ესე იგი, მას უნდოდა უნიტარული ქვეყანა, არანაირი რესპუბლიკები, არანაირი დამოუკიდებლები, მოკლედ უნდა ყოფილიყო რუსული სახელმწიფო და მისი ოცნება ეს არის, აი რუსკი მირ, რუსული სამყარო,
არანაირი ქართველი, სომეხი, აზერბაიჯანელი, თათარი არავინ რამდენჯერ უკვე თქვა, რომ ყაზახებს ქვეყანა არ ჰქონდათ. Და ეს, ესე იგი, ჩვენ გაუკეთეთ და ამით პრეტენზია გამოაცხადა. Ახლა ეგერ უკრაინაში, ახლა რაზე ლაპარაკი ხედავთ, რა უნდა უკრაინასთან? უკრაინის შემოერთება უნდა და როგორც სახელმწიფოს გაქრობა უნდა. ხალხო, თქვენ აზრზე ხართ, როცა ჩვენ სურს ვაქცევთ დასავლეთს, შეერთებულ შტატებს და ევროკავშირს და პირდაპირ ხახაში მიუძურებით რუსეთს. ჯო ამის გაკეთება როგორ შეიძლება? თანაც პუტინის რუსეთს, პუტინი, რომელმაც ფაქტიურად ქვაქვაზე არ დატოვა ჩეჩნეთში და შემდეგ, ესე იგი, ვითომ დაამყარა მშვიდობა და ჩააბარა ნახევრად გიჟ რამზან რა გვარია ეს, კადიროვს და იცით რამ ხელა კორუფცია და რა საშინელებები ხდება და იმ პატარა ბიჭმა, მისმა შვილმა, როგორ ცემა ვიღაცა და ამაზე, ესე იგი, გმირობა მისცა რომელიღაც ჩუვაშეთმა თუ რომელიღაცა პატარა ქვეყანამ. ხალხო, ეს ქვეყანა არ არის, ეს არის ჩინგის ხანის რომელიღაცა პროვინცია. ჩინგის ხანის კანონებით, ჩინგის ხანის მეთოდებით მართული ქვეყანა. და ჩვენი მთავრობა ამ ხელა მიტინგი გააკეთა, გააბრიყვა ეს საზოგადოება და მოიყვანა ეს ხალხი აქ. აი 29 აპრილს იყო, მგონი, ეს დიდი შეკრება იმისათვის, რომ ჩვენ უარი უთხრათ ევროპას და ამერიკას, დამივიწყეთ იმ კრიტიკულ მომენტში, როცა ხორბალი არ ჰქონდა და უკვე შიმშილი გველოდა და მთელი, ესე იგი, გემებით რომ მოგვადგენ აქ ფოთში ამერიკული დახმარება, ჩვენ დაგვავიწყდა. აი ის 2008 წელს ომი რო იყო, იქ რამაგრად იომეს ჩვენმა ბიჭებმა, როცა ომობდნენ და გაოცებული იყო პუტინი, რა მაგარი ყოლია ჯარიო და იმის შემდეგ დაიწყო თავისი ჯარის მოდერნიზება და ეს ყველაფერი გაკეთებული იყო ამერიკელების იარაღით, ამერიკელების ინსტრუქტორებით იყო მომზადებული ჩვენი ჯარისკაცები და ოფიცრები და ის იყო საკმაოდ ძლიერი. მაგრამ თავისი უთავობით იმ პრეზიდენტმა, ავად მოსაგონონმა პრეზიდენტმა, ესე იგი, აყვარა პუტინის პროვოკაციებს, დაიწყო ის ომი და ყველაფერი ჩააბარა. იმ ომის შემდეგ, წაგებული ომის შემდეგ, აქ ხალხს დღესასწაული მოუწყო, თითქოს და გაიმარჯვა, საოცრება გააკეთა და ამის შემდეგ კიდე მთელი ობიექტები რუსებს გადასცა, ენერგეტიკული და ყველა მნიშვნელოვანი, რაც კი ჰქონდა. აი ამ ხალხის სასარგებლოდ ჩვენ, ესე იგი, მივდივართ დასავლეთის წინააღმდეგ. და ეს ყბადაღებული ერთი და იგივე თემა, აი LGBT და ჩვენ გვართმევენ ჩვენს იდენტობას, გვართმევენ ჩვენს ტრადიციებს და ჩვენ ამას არ მოვითმენთ. თითქოს და ჩვენს ტრადიციებში არ შედიოდა ეს LGBT. მაშინ ვინ იყო ეს ყარაჩოღელები და კინტოები და რამდენი ყავდა ჩვენ? და საერთოდ მეცნიერებს უსმენთ თუ არ უსმენთ? არიან ექიმები, სექსოლოგები, რომლებმაც უკვე დიდი ხანია დაამტკიცეს, რომ ეს LGBT უმცირესობა არის ყველა ერში, იყო ყველა პერიოდში და ის დაახლოებით ერთი და იგივე პროცენტია. ერთი და იგივე პროცენტია, არ იცვლება ის. არქეოლოგიური გათხრებით გააკეთეს და, ესე იგი, ჩვენ წელთა აღრიცხვამდე 2000-3000 წლის იქეთ, ესე იგი, აქედან 5-6000 წლის შემდეგ, გათხრებში ნაპოვნი ფაქტებით მტკიცდება, რომ ეს LGBT ურთიერთობები იქედან მოდის და იყო და არავინ არ იცის ზუსტად როდის დაიწყო. ასე ცნობილია, რომ ეს პროცესი, ეს არატრადიციული სექსუალური ურთიერთობები არის ცხოველებში, არის ფრინველებში. და ჩვენ ეს გავხადეთ მთავარ თემად. ეს ხომ შემოგდებული თემა არის. მე მახსოვს, კარგად მახსოვს, ახლა არ დამიწყია გამოკლება მაგისი, რომ მეპოვა ეს, რომ მე თქვენ გითხრათ, მაგრამ უნდა დამიჯეროთ, თუ არა და მართლა ვიპოვი. ჰოლანდიელი ბერები იყვნენ ჩამოსულები მე
ცხრამეტე საუკუნეში რუსეთში და ეკლესიები დაიარეს. დაშოკილები წავიდნენ და საოცარი ჩანაწერები დატოვეს. იქ პირდაპირ ჩანს გაოცებულები არიან აი ამ არატრადიციული სექსუალური ურთიერთობებით რუსეთის ეკლესიაში. ახლა რუსების ეკლესია ჭუასასწავლის ჰოლანდიელებს. და ჰოლანდიელები და ევროპა და დასავლეთი იმიტომ მივიდა ამაზე, რომ დარწმუნდნენ, რომ ეს, როგორც გინდა დაარქვით, ავადმყოფობა თუ არ ავადმყოფობა, მაგრამ ეს არის და ეს არის ფაქტი. მაშინ რა უნდა უყოთ ამას? ჩვენ ვიცით ისტორიიდან, რომ პეტრე პირველმა 1700 რომელიღაც წელს კანონი გამოუშვა რის საფუძველზე? ოფიცრებს და ჯარისკაცებს, რომლებიც გამოჭერილი იქნებოდა აი ამ არატრადიციულ სექსუალურ ურთიერთობებში, სიკვდილით დასჯა მიუსაჯა. მაგრამ სამოქალაქო პირებზე ეს არ ვრცელდებოდა. და ისიც რამოდენიმე წელი იმუშავა ამ კანონმა და მერე გააუქმა და შეცვალა როზგით. ესე იგი, ეს ძალიან, მე ამას მინდა ცალკე გადაცემა მიუძღვნა, ოღონდ მინდა ვინმე პროფესიონალი მოვიყვანო, სექსოლოგი, ამ დარგის სპეციალისტი, რომ ამხსნათ ეს, ხალხო სირცხვილია აი ამ თემით აპელირება და ამ თემას გადავაყოლოთ ჩვენ ქვეყნის ინტერესები და ურთიერთობა, რომელიც დასავლეთთან უკვე დაგვიმკვიდრდა აი ამ ბოლო 30 წლის მანძილზე. ესე იგი, ჩვენ დასავლეთს უარს ვეუბნებით, იმიტომ რომ ისინი გათახსირებულები არიან და ესე იგი ოჯახი არ უყვართ და ტრადიციებს არ იცავენ და თურმე რუსები იცავენ ტრადიციებს უკეთესად. სირცხვილია ეს და მე მესმის, რომ ბატონ ბიძინა, რომელიც ფაქტიურად არის ამ პოლიტიკის, ასე ვთქვათ, ავტორი, სინამდვილეში ის არ არის, მას ამას აიძულებენ საღაციდან და აი ამ სისულელეს, ესე იგი, ჩაუნერგავს ამ თავის ხელის ბიჭებს და ეს ბიჭები კიდე დაუღალავად იცავენ აი ამ ვაი პოზიციას. ეს რა პოზიციაა? როგორ შეიძლება? მე ერთი მაგალითი მინდა მოგიყვანოთ, აი საინტერესო მაგალითია, ესე ცნობილი მაგალითია. მეორე მსოფლიო ომის დროს გერმანელები ყველა ბრიტანულ გემებს ჩაძერით ემოქრებოდნენ და ძირავდნენ კიდევაც. სპეციალურმა სამსახურებმა დაიწყეს ინტენსიურად მუშაობა, რომ შეესწავლათ კოდების განშიფრა, იმიტომ რომ ეს გემები ღებულობდნენ ინფორმაციას ცენტრიდან, კოდირებულ ინფორმაციას, ელექტროინფორმაციას და მიაგნეს ფორმულას, რომლის საშუალებითაც შეიძლებოდა გამოეთვალათ, თუ რა ინფორმაცია იყო აი ამ კოდირებულ ინფორმაციაში. მაგრამ სამწუხაროდ ამის გამოთვლას ჭირდებოდა დიდი დრო. უამრავი საათი, 20, 30, რა ვიცი, 15 და ასე შემდეგ. ამასობაში ის გემი მიდიოდა დანიშნულების ადგილას და ესროდა და ჩაძირავდა ბრიტანულ და ამერიკულ გემებს. აი ამ დროს აღმოჩნდა ვიღაც ბრიტანელი ელექტრონიკის სპეციალისტი, ინჟინერი, რომელაც შექმნა ელექტრონული აპარატი, რომლის საშუალებითაც აი ეს გამოთვლები ტარდებოდა. ფაქტიურად აი ის ინჟინერი, მე მისი გვარი არ მახსოვს, ითვლება პირველი კომპიუტერის შემქმნელად. მე კიბერნეტიკის ფაკულტეტი გამომთავრე და ვიცი, რომ კიბერნეტიკის მამამთავარი იყო ნორბერტ ვინერი. და რა ნორბერტ ვინერი კი არა, ის კაცი იყო პირველი, რომელმაც ეს ელექტრონული გამოთვლითი მანქანა შექმნა და ფაქტიურად მთელი ბრიტანეთი და მსოფლიოც მერე ამბობდა, რომ მან მოიგო ეს მეორე მსოფლიო ომი. იმის შემდეგ ვერცერთი ინფორმაცია, ესე იგი, ვერ მიდიოდა დაუშიფრავად, ის იყო გაშიფრული და რა თქმა უნდა გაშიფრული თუ იყო, მერე რეაქციაც მოყვებოდა მაგას და გერმანელები უკვე ვერ ესხმოდნენ თავს და ანდა თუ მივიდოდნენ უკვე მომზადებული დახვდებოდნენ და პირიქით ამათ ანადგურებდნენ.
ახლა რატომ მოვყევი ეს კაცი? ომი დამთავრდა, ეს კაცი არის გამორჩეული გმირი და ეს კაცი აღმოჩნდა LGBT. ბრიტანეთს მაშინ ჰქონდა საშინელი კანონი, ეს ისჯებოდა და კაცი დაიჭირეს და ციხეში უნდა ჩასვან. მაგრამ რადგანაც ასეთი გამორჩეული ავტორიტეტის კაცი იყო და რომელმაც მსოფლიო გადაარჩინა ამ თავისი გამოგონებით, იფიქრეს, რომ მოდი ვუმკურნალოთო, იძახის ეს კაცი არ მინდა მკურნალობაო, მაგრამ გამოჭერილი იყო და ძალით დაუწყეს მკურნალობა და რამოდენიმე თვეში კაცი გარდაიცვალა. ეს ინფორმაცია იყო დახურული ინფორმაცია. რამოდენიმე წლის წინ გახსნეს ეს საიდუმლო ინფორმაცია და ბრიტანეთის ხელისუფლებამ ოფიციალურად ბოდიში მოუხადა აწ უკვე მიცვალებულს და მის სანათესაოს. აი ასეთი მაგალითები და უამრავია ასეთი მაგალითები. ჩვენ ვიცით ჩვენი ბევრი გამოჩენილი პიროვნება და ბოლოს და ბოლოს მსახიობები, მუსიკოსები, მეცნიერები და რაღადამი დაგიმალოთ და ჩვენი საქართველოს ცეკას თანამშრომლებიდანაც რამდენი იყო LGBT-ს წარმომადგენელი. ხომ ვიცით იქ კადრებსაც კი განაგებდა ერთ-ერთი ასეთი გამორჩეული პიროვნება. ხალხო, აზრზე უნდა მოვიდეთ. არ შეიძლება აი ამ თემით სარგებლობდეთ, როდესაც ჩვენ წყვიტავთ საქვეყნო საქმეს, ვისთან ვიმეგობროთ, ვისთან არ ვიმეგობროთ და რანაირი პოლიტიკა გავაკეთოთ. ეს კატასტროფა, რასაც ჩვენ ახლა ვაკეთებთ და ამის დაშვება არ შეიძლება. მე ამ თემას კიდევ დაუბრუნდები და პირობას გაძლევთ, რომ უფრო დეტალურად და უფრო მეცნიერულად ავხსნი და კი ბატონო, თუ ვინმეს გექნებათ სურვილი, შეგიძლიათ შემომიერთეთ, მოგზანდეთ აქ და განვიხილოთ თქვენი ალტერნატიული წინადადებები. მოკლედ, რაღაცა უნდა უშველოთ ამ ქვეყანას და აი ის მხარე, რომელსაც ახლა სამთავრობო მხარე ქვია, მე კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო, რომ გადახედონ თავიანთ პოლიტიკას. არ შეიძლება დასავლეთის აი ასე მოშორება, ასე ესე იგი უპატივცემულოდ. მე მესმის, რომ ისინი რახან ფულს გვაძლებენ, თავიანთ ინტერესებს ატარებენ, მაგრამ ეს ის ხარია, რომელიც ისე უხეშად არ ჩაერევა ჩვენ შინაურ საქმეებში, როგორც ამას რუსეთი აპირებს. რუსეთი გამორიცხულია, საქართველო თუ მიერთა, ის უკვე საქართველო არ იქნება. ის იმას ჩვენ არავითარ შემთხვევაში ის არც აფხაზეთს დაგვითმობს, არც ოსეთს დაგვითმობს, შეიძლება ფორმალურად ერთი გუბერნია შექმნას და იქნებით და საერთოდ დააკვირდით, რაც კი თქვა ჟირინოვსკიმ აი თავისი გამოსვლების დროს, ყველაფერს ამას ასრულებს პუტინი. ეს არის მათი სახელმწიფო პოლიტიკა. ეს ტერიტორია, რომელიც საბჭოთა კავშირი იყო და არამარტო პუტინმა თქვა, პირდაპირ თქვა, რომ ეკატერინეს რუსეთი უნდა აღვადგინოო. ეკატერინეს რუსეთს მისტირის, ეკატერინეს რუსეთში აი ამ ჩვენი საბჭოთა კავშირის ტერიტორიის გარდა იყო პოლონეთი და იყო კიდე ფინეთი. აი რატომ თავქუდმოგლეჯილი გარბიზდა შევიდა ნატოში ფინეთი? ძალიან სერიოზული არჩევანის წინარშე ვდგავარ და მე მინდა მოაზროვნე ხალხს მოუწოდო, რომ კიდევ ერთხელ გადახედონ თავიანთ პრიორიტეტებს, თავიანთ მოსაზრებებს და როგორმე გავაკეთოთ ისე, რომ ახლანდელი მიღებული ჩვენი გადაწყვეტილება, საერთო სახალხო გადაწყვეტილება იყოს ოპტიმალური ქვეყნის წინსვლისათვის. დიდი მადლობა ყურადღებისათვის.